ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს ქცევის ფიზიოლოგიის თაობაზე. ჩვენ დღევანდელი ლექციის ძირითადი საკითხები ეხება კვლავ ქცევის ნერვულ რეგულაციას. ვინაიდან ქცევის ნერვული რეგულაციის გარეშე წარმოუდგენელია ქცევის განვითარება. ქცევის ნერვული რეგულაცია ხორციელდება ნერვული უჯრედების მეშვეობით და იმ სისტემების მეშვეობით, რომლებიც თავის ტვინშია განლაგებული. ამისათვის უნდა განვიხილოთ ნერვული უჯრედების ფიზიოლოგიის საფუძვლები. გარდა ამისა, ამ ლექციაში შევეხებით ნერვული სისტემის ფილო და ონტოგენეზს. გავიხსენებთ წინა ლექციის დროს განხილულ მასალას. აქვე გავიხსენებთ წინა ლექციაში საკითხებს, რაც ეხება უჯრედების გაღიზიანებადობას, აღგზნებადობას და ასე შემდეგ. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ქცევა არის რთული ფსიქოფიზიოლოგიური რეაქციების ერთობლიობა, რომელიც მიმართულია აგრესიული გარემოს მიმართ ადაპტაციის ჩამოყალიბებისაკენ, მის მიმართ მაქსიმალურად კომფორტული მდგომარეობის მოპოვებისაკენ და ან ამ მდგომარეობის შენარჩუნებისაკენ. ქცევა განპირობებულია, როგორც უკვე მოგახსენეთ, თანდაყოლილი გენეტიკურად განპირობებული, ისე შეძენილი პირობით რეფლექსური მექანიზმები. გაღიზიანებადობა, გახლავთ, ორგანიზმის თვისება, გარემოს ცვლილებებს უპასუხოს თავისი მდგომარეობის ცხოველმოქმედებების ცვლილებით. ჩვენ წინა ლექციაზე განვიხილეთ ჰიდრას ცვლილებები გაღიზიანებაზე, ჰიდრას როგორც ორგანიზმის ცვლილებები გაღიზიანებაზე. ის იცვლის თავისი ფორმის კონფიგურაციას გაღიზიანების საპასუხოდ. რაც უფრო რთულია ორგანიზმები, მით უფრო რთულად მიმდინარეობს იქ ნერვული პროცესები. ცენტრალური ნერვული სისტემის მოქმედების პრინციპი მდგომარეობს შემდეგში: აგზნებისა და შეტავების პროცესების კოორდინაციაში. ახლა გავიხსენოთ, რა არის აგზნება. არის აგზნება, გახლავთ, აქტიური პროცესი, რომელიც წარმოადგენს ქსოვილის საპასუხო რეაქციას გაღიზიანებაზე და ქსოვილის ფუნქციის გაძლიერებას აი ამ გაღიზიანების საპასუხოდ. შეკავება აგზნების საპირისპირო პროცესია. ესეც აქტიური პროცესი, გახლავთ, რომელიც წარმოადგენს ქსოვილის საპასუხო რეაქციას გაღიზიანებაზე კვლავ და ქსოვილის ფუნქციის შესუსტებას აი ამ გაღიზიანების პასუხად. აგზნების პოტენციალი სლაიდზე გვაქვს მოცემული, ამგვარად გამოიხატება და ის ასახავს აგზნებად ქსოვილში აი ამ აგზნების პროცესის განვითარებას. აქ ამ სლაიდზე მოცემულია ის ქსოვილები და ის უჯრედები, რომლებიც გაღიზიანებას პასუხობენ აგზნებით. აგზნებადობა არის სწორედ აი ამ ქსოვილების, აი ამ უჯრედებისათვის დამახასიათებელი პროცესი და მხოლოდ ამ უჯრედებისათვის და აი ამ ქსოვილებისათვის. ეს გახლავთ ნერვული ქსოვილი, რომლის წარმომადგენელი, ასე ვთქვათ, ერთეული ნეირონია, ჯირკვალი, რომლის ჭრილის მოცემულია ახლა და კუნთი, რომელიც შეკუმშვით პასუხობს აგზნების განვითარებას. აგზნებას თან სდევს მემბრანული პოტენციალის ცვლილება, რასაც მოყვება აგზნების გავრცელება მემბრანაზე და შესაბამისად კუნთების შეკუმშვა ან ჯირკვლიდან სეკრეტის გამოყოფა. ამ სლაიდზე მოცემულია ნეირონების სხვადასხვა ტიპები. მოგახსენებათ, ნერვული სისტემა რთული აგებულებისაა. აქ სხვადასხვა სტრუქტურა, სხვადასხვა ფუნქციური სისტემები იქმნება, მაგრამ ძირითადი ერთეული, როგორც უკვე მოგახსენეთ, გახლავთ ნეირონი. ნეირონი, აქ სხვადასხვა ფორმის ნეირონია მოცემული. ზოგი ქერქული, ზოგი ქერქვეშა სტრუქტურის და ასე შემდეგ. მაგრამ სტრუქტურა და სქემა ამ ნეირონის გამოიხატება ყველგან ერთნაირად. ნეირონი შედგება სომისგან, შედგება მოკლე დატოტვილი მორჩებისაგან, რომელთაც დენდრიტები ეწოდება, და გრძელი, შედარებით ნაკლებად დატოტვილი ერთი აქსონისაგან. აქსონი მხოლოდ ერთია, დენდრიტები მრავლობითი. აქსონი შეიძლება იყოს დაფარული მიელინის გარსით, რომელსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს როგორც იზოლატორს. და აი ამ იზოლატორის არსებობა განაპირობებს იმას, რომ აქსონიდან აქსონზე აგზნება არ გადაიცემა და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს
იმპულსის იზოლირებული გატარებისათვის. გარდა ნეირონებისა, ნერვულ სისტემაში მოთავსებულია განსაკუთრებული ტიპის უჯრედები, რომელთაც გლია ეწოდებათ, გლიალური უჯრედები. გლია ბერძნული წარმოშობის სიტყვაა და წებოს ნიშნავს. და ფუნქციაც ამ გლიალური უჯრედების განსაკუთრებულია. გლიალური უჯრედები ახორციელებენ მდებარეობის ფიქსაციას, ახორციელებენ ნერვულ უჯრედებისას და გარდა ამისა ახორციელებენ მათ კვებას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. უნდა გითხრათ, რომ გლიალური უჯრედების ფუნქცია საბოლოოდ ჯერ დადგენილი არ არის, მიუხედავად იმისა, რომ აღმოჩენილია, რომ გლიალური უჯრედს ახასიათებს რაღაცა ნელი პოტენციალი, რომელიც აღმოცენდება განსაკუთრებულ მდგომარეობაში და ასე შემდეგ, მაგრამ მაინც როგორც ასეთი გლის ფუნქცია საბოლოოდ დადგენილი არ არის. აქ მოცემულია როგორც სქემა, ასევე თანამედროვე ელექტრონული მიკროსკოპით რეგისტრირებული გლის უჯრედების განლაგება და ფორმა ნერვულ სისტემაში. ხოლო ამ სლაიდზე ნაჩვენებია გლიალური უჯრედების განსაკუთრებული ფორმები. ეს გახლავთ ასტროციტები, ოლიგოდენდროციტები და მიკროგლია. ასტროციტები ითვლება, რომ სწორედ აი ერთგვარ ჩონჩს ქმნის ნერვულ სისტემაში და უზრუნველყოფს ნეირონების განლაგებას, ხოლო ოლიგოდენდროციტები და მიკროგლია კი განაპირობებს მათ კვებას. აი ამ სლაიდზე ნაჩვენებია, როგორ არის გარშემორტყმული გლიალური უჯრედი ნეირონზე და როგორ ახორციელებს მისი მდებარეობის ფიქსაციას. და გარდა მაგისა, აქვე ხდება აი ამ გლიალური უჯრედით ნეირონის კვება. აი აქ მოცემულია მაგალითად, როგორ მიმდინარეობს გლიალური უჯრედიდან განსაკუთრებული ტიპის ნივთიერებების მიგრაცია, ასე ვთქვათ, გადასვლა ნეირონში და უჯრედ შორის სითხეში. ეს გახლავთ გლუტამატი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. აი ხელმარცხნივ არის ნაჩვენები და აგრეთვე ადენოზინ ტრიფოსფორის მჟავა, რომელიც წარმოადგენს ნეირონისათვის ენერგეტიკულ წყაროს და რომლის გარეშეც და ენერგიის გარეშე მოგეხსენებათ, არც ერთ უჯრედს და მათ შორის ნეირონს ფუნქციონირება არ შეუძლია. ენერგიის წყარო ნერვული უჯრედისათვის არის აგრეთვე გლუკოზა, რომელიც განსაკუთრებული წარმონაქმნია, ნახშირწყალს მიეკუთვნება და ნახშირწყლები ითვლება, რომ ნახშირწყლები არის ნერვული უჯრედების და ნერვული სისტემის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ენერგიის წყარო. ადენოზინ ტრიფოსფორის მჟავის შემთხვევაში კი ენერგიის გამოყოფა ხდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც ის იშლება ადენოზინ დიფოსფორის და შემდგომ უფრო ადენოზინ მონოფოსფორის მჟავებად. აი ასეთ შემთხვევაში ხდება სწორედ ენერგიის გამოყოფა. კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ ნეირონის membrana, ნეირონი დაფარულია ორმხრივი ორშროვანი membranით და აქ ეს გვაქვს ორმხრივი ლიპიდური შრე, რომელიც გამოყოფს ნეირონს უჯრედ შორის სითხისაგან. ამ სლაიდზე ნაჩვენებია იონების არათანაბარი განაწილება membranis gareta და შიგნითა სივრცეში. ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ნეირონის ფუნქციონირებისათვის, ვინაიდან იმ შემთხვევაში, როდესაც ეს ნეირონები, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ სტაბილურ მდგომარეობაში არიან, ნეირონში პროცესები არ მიმდინარეობს. საჭირო არის ამ ნეირონების ძვრადობის გაძლიერება და ამ ნეირონების მოძრაობა membranis შიგნითა და გარეთა ზედაპირისაკენ, რის ხარჯზეც ხორციელდება შემდეგ ნეირონის აქტიურობა. შემდეგ სლაიდზე ნაჩვენებია აცეტილქოლინის რეცეპტორი, რომელიც პასუხისმგებელია, ასე ვთქვათ, პასუხისმგებელია პასუხზე, იმ ნივთიერების პასუხზე, რომელიც შემოდის უჯრედ შორისი სითხიდან membranaze. აი აქ ნაჩვენებია აცეტილქოლინის საიტები, რომლებიც ხურავს მოცვენების მდგომარეობაში მყოფ უჯრედის membranas და შემდეგ აცეტილქოლინის ზემოქმედებით ხდება ამ აცეტილქოლინის საიტების კონფიგურაციის ცვლილება, რის გამოც იხსნება ნატრიუმის არხი და ნატრიუმი უკვე თავისუფლად აღწევს membranis შიგნითა ზედაპირზე
გარეთა ზედაპირიდან. Თუ დავუბრუნდებით წინა სლაიდს, დავინახავთ, რომ მემბრანის გარეთა ზედაპირზე აი ეს ნაჩვენებია სწორედ სხვადასხვა ფერის და კონფიგურაციის მიხედვით არის ნაჩვენები ეს ნატრიუმისა და კალიუმის იონები და შესაბამისი არხები. ნატრიუმის არხი არის სპეციფიური, ხაზგასმით მინდა ვთქვა, ნატრიუმის იონების მიმართ და ნატრიუმის შეღწევა მემბრანის შიგნითა ზედაპირზე მხოლოდ ამ არხის გახსნის შედეგად ხორციელდება. ამ არხებს სხვადასხვა დანიშნულება აქვს იმ თვალსაზრისით, რომ შესაძლებელია არხი პასუხობდეს ქიმიურ გამღიზიანებელს ან იყოს ვოლტაჟ დამოკიდებული. აი აქ ამ სლაიდზე სწორედ ეს არის ნაჩვენები სამით არის აღნიშნული ის ნაწილაკი, რომელიც უჩვენებს, რომ მიუხედავად იმისა, რომ შესაძლებელია იყოს აქტივაცია და აქტივაციას განაპირობებს სწორედ ეს ქიმიურად დაჭიშკრული, ასე ვთქვათ, არხები, შესაძლებელია აქ გაიხსნა, იმოქმედოს აი ამ დამხტულმა ნაწილაკმა, რომელმაც გამოიწვიოს ამ არხის აქტივაცია ან ინაქტივაცია. ეხლა განვიხილოთ მოქმედების პოტენციალის აღმოცენების სქემა. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ მოქმედების პოტენციალის აღმოცენების გარეშე მემბრანაზე ეს იქნება ნეირონის მემბრანა, თუ იქნება აქსონის მემბრანა, თუ იქნება უბრალოდ ნერვული ღეროს მემბრანა, აღგზნების გატარება არ მოხერხდება და სიგნალის გავრცელება ერთი ნერვული სისტემის ერთი უბნიდან ან პერიფერიიდან ცენტრალური ნერვული სისტემის მიმართ არ განხორციელდება. აი აქ სწორედ ამ სქემაზე მოცემულია ნატრიუმის არხის მიმართ განვლადობის ცვლილება. შიგნითა ზედაპირისაკენ აუცილებლად ნატრიუმის იონები თავისი ელექტრული და ქიმიური გრადიენტის შესაბამისად მიილტვიან მემბრანის გარეთა ზედაპირიდან შიგნითა ზედაპირისაკენ. რატომ? იმიტომ რომ მემბრანის შიგნითა ზედაპირი დამუხტულია უარყოფითად, ეს ქმნის ელექტრულ გრადიენტს, ანუ ნატრიუმის დადებითად დამუხტული ნაწილაკები მიილტვიან უარყოფითი პოტენციალისაკენ და გარდა ამისა მემბრანის გარეთა ზედაპირზე მათი დიდი რაოდენობა, ხოლო მემბრანის შიგნითა ზედაპირზე ნაკლები და ისინი ასევე მიილტვიან ბევრისკენ ცოტასაკენ, ასე მარტივად რომ ვთქვათ. და ამას ქვია ელექტრული და ქიმიური გრადიენტი, ან მუხტის მიმართ და რაოდენობის მიმართ. მაგრამ საქმე იმაშია, თუ არ გაიხსნა ნატრიუმის არხი, ვერავითარ შემთხვევაში ძალიან ცოტა რაოდენობა დიფუზიის გზით თუ მოხერხდება აი ამ იონების შესვლა, მაგრამ ეს იმდენად ცოტაა, რომ ვერ გამოიწვევს მოქმედების პოტენციალის აღძრას. თუმცა მოსვენების პოტენციალი, რომელიც აღიძრება მემბრანის ზედაპირზე და რომელიც პერმანენტულად, ანუ მუდმივად არის მემბრანის ზედაპირზე და აღირიცხება, თუ კი ჩვენ აქ მოვათავსებთ გამზომ ხელსაწყოს, აღირიცხება დაბალი ამპლიტუდის პოტენციალი, რომლის აღმავალ მუხს შეესაბამება ესეთი დიფუნდირება ნატრიუმის იონების მოსვენების პოტენციალზე ვლაპარაკობ და კალიუმის იონების თავისუფალი განვლადობა. კალიუმის იონებისთვის დამახასიათებელია შედარებით უფრო მარტივი გზა მემბრანის გარეთა და შიგნითა ზედაპირისკენ მოძრაობისა. თუმცა უნდა აღინიშნოს აქაც, რომ კალიუმის იონები რამდენიც შევა, იმდენი გამოვა ზედაპირზე და რაღაცა წონასწორობა მყარდება შესული და გამოსული იონების თვალსაზრისით, როდესაც მემბრანა მოსვენებულ მდგომარეობაშია, რის გამოც აღირიცხება სწორედ ეს დაბალ ამპლიტუდიანი პოტენციალი. მაგრამ საკმარისია მემბრანის ზედაპირზე მოვიდეს გამღიზიანებელი, არხზე მოხდეს აი ამ აცეტილქოლინის მოქმედება, აცეტილქოლინი გახლავთ იდეალური ამაგზნებელი ნივთიერება, რომელიც მედიატორი, რომელმაც შეიძლება
გააქტიუროს არხი და გახსნას ის ნატრიუმის იონების მიმართ.